კომპიუტერ არ შეიძლება. თუ გიხმებიდა დიო. ვინს ხვიდა? ნებისმიერ პიროვნებას. არ შეიძლება. რატო? იმათ აფერებზე რომ უგად შეიძლება. ოღონდაც არა. ჯერა, ოღონდაც არ უნდა. ჯერა. მაგრამ გარდა გავა. რა მოგიყარა? მაღაზიაშიო. არიელი. არიელი მოიპარა. არიელი მამა ისე ყარაღარა ძელწამას ამბანი. საკაში მომდა მე რაში უნდა 8 მილიარდი მოიპარა და მე რო არიელი წავ ორლაგი მის ბლეუს აღარა. რას მეკურებ რა? გადაჭმორი აკავრობაი. 4 მილიარდი კიდე წავ შარიკი და შარიკი და შარიკი არა ჭარა ახო არა კენ დიახ ცემე წეგანი დიახ ცემე მე